მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს წითელი ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავს ტარო კვირის ბოლომდე დღეებს? კვირის ბოლომდე დღეებს როგორ ხედავს და ნაწილობრივ მომავალ კვირასაც? აბა ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ, როგორ ხედავს კვირის ბოლო დღეებს და მომავალ კვირასაც, ცოტა ნაწილობრივ. ნახოთ, ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ, ხო? თქვენ როგორ ხედავთ? პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, თქვენ როგორ ხედავთ, თქვენი განწყობა როგორია ამ კვირაში, განვლილი დღეების განწყობა, განვლილი დღეებიდან მიღებული შთაბეჭდილება და როგორი იქნება კვირის ბოლომდე დღეები. ვნახოთ, განვლილი დღეებიდან მიღებული შთაბეჭდილება როგორია თქვენი? ვნახოთ, ეს რას ნიშნავს? ეს არის სიტუაცია, როცა ასე თუ ისე კმაყოფილება ჩანს თქვენი და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების სცენარისტი, როგორც ვამბობ ხოლმე, და პროდიუსერიც და ოპერატორიც. აი ნახეთ, ეს არის ოთხიანი სხმლები, რაღაცაზე ნერვიულობთ, რაღაცაზე დარდობთ. ეს არის სინანული, ეს არის დარდი თქვენს პარტნიორზე და გეფიქრებათ, თუ ეხლა სად არის, ეხლა სად არის, რამდენად ფიქრობს თქვენს, რამდენად გულში ყავხართ ისევ და იმედი გაქვთ, რომ თქვენგან ის ადვილად ვერ წავა. მაგის იმედი გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ იმდენად კარგი ხართ. ძალიან მიმზიდველი, შარმიანი, ჭკვიანი, გონიერი. აბა ვნახოთ ერთი მისი ფიქრები. მისი ფიქრები. ამ ადამიანის ფიქრები არის ძალიან კარგი თქვენს მიმართ. ამოვიდა დუშაში, ვინც იცის ნარდი, დუშაში ეს არის გამართლება. თქვენ ამ ადამიანში გაგიმართლათ, ასე ვთქვათ, და ტყვილა, ნუ ეძებთ რაღაცა მიზეზებს და თავს მოიფასებთ ტყვილა. მართალია თქვენ კარგი ხართ, ყველაფერი, სამსახური, განათლება, გამოცდილება, მაგრამ იმასაც აქვს რაღაც თავისი ღირსება, ხო? იმასაც შეუძლია, რომ იტრაბახოს რაღაც რაღაცეებით. აბა შევეკითხოთ ერთი მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს რა არის? მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ხო, ეს არის ტრიუმფალური სვლა. ეს ადამიანი გამოვა ხაზზე, იმიტომ რომ აქ ჩანს ძალიან დიდი სიხარული, ძალიან დიდი გამარჯვება, ძალიან დიდი გამარჯვება და დიდი სურვილი, რომ თქვენ შეგხვდეთ. რაღა გაქვს სანერვიულო გენაცვალი? მისი სურვილია, რომ შეგხვდეთ. ეხლა ისა დაგჩენიათ, რომ გაემზადოთ და დახვდეთ. აბა ვნახოთ ერთი კვირის ბოლომდე დღეებს როგორ ხედავთ. კვირის ბოლომდე დღეები როგორ ჩანს, ნახოთ. კვირის ბოლომდე დღეები. ეს არის, იცით რა არის, წყალქვეშა დინებები ჩანს აქ. თქვენს ურთიერთობას ვიღაცა უშლის ხელს. ვინ იცის ეს თქვენი ამბავი? ვინმე მიცის? აი, სწორედ ვინც იცის, არ ვიცის რამდენი ადამიანია, 1, 2, 4, ვინც იცის ეს თქვენი ამბავი, აი ის უშლის ხელს თქვენს კარგად ყოფნას. ქვეცნობიერად შური ქვია ამას, შური. აბა ვნახოთ იმ კონკრეტულ პიროვნებას, ვისაც თქვენი შურს, როგორ აქვს თავისი პირადი ცხოვრება. ნახოთ ერთი, ну რა თქმა უნდა არ იქნება კმაყოფილი, იმიტომ რომ როცა სხვის ცხოვრებაზე უდგას თვალი, სხვის ცხოვრებას თარსავს ვიღაცა და შურით უყურებს, ესე იგი თავისი ცხოვრება მას არ აქვს მოწესრიგებული. ბედნიერი ადამიანი შურიანი არასოდეს არ იქნება.
აბა ვნახოთ ერთი იმ ადამიანს როგორ ხედავთ. 21-ე არკანი. აი ხო თქვი, 21-ე არკანი ეს არის ადამიანი, რომელსაც ქაოსი აქვს პირად საკითხებში. ხან ერთზე ფიქრობს, ხან მეორეზე და ასევე ფიქრობენ მასზე. ხან ერთი ფიქრობს და ხან მეორე, მაგრამ არც ერთი სერიოზულად. და თქვენ კი სერიოზული ინტერესებით გიყურებთ ეს ადამიანი. აბა გავაგრძელოთ ისევ ეს საკითხი და გადავიდეთ მერე სხვა საკითხზე. მარტო ეს ხომ არ არის? კვირის გასული დღეები. კიდევ რა მოხდა? აბა ვნახოთ ეს კვირის გასული დღეები და თქვენი შთაბეჭდილება. კვირის გასული დღეები. აქ ჩანს სიტუაცია, მოლოდინის რეჟიმი, როცა ადამიანი ელოდება რაღაცა საკითხს, რომ ასე იქნება, როგორც მე მინდა, ეუნებით საკუთარ თავს და იცით, თავს აიმედებთ, რომ კი, ასე იქნება, ნამდვილად ასე იქნება. იცით რა, რწმენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. მოლოდინის რეჟიმში ხართ, ელოდებით რაღაცას რწმენით და ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აუცილებლად. აბა ვნახოთ. ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ. კი ბატონო, ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ძალიან ისეთი ამაღლებული გრძნობებით, ფეიერვერკები. გასულ დღეებში, ესე იგი, ნახეთ, შევაჯამოთ. გასულ დღეებში თქვენ იყავით რაღაც მოლოდინის რეჟიმში და ეხლაც ნაწილობრივ ხართ ამ მოლოდინის რეჟიმში და ეს ყველაფერი დამთავრდება ისე, როგორც თქვენს გულს გაიხარდება, ასე ვთქვათ. რაც შეეხება ახლა კვირის დანარჩენ დღეებს, კვირის ბოლომდე, როგორ ხედავთ თქვენ, აი ეს ულამაზესი ტარო, ძალიან ორიგინალური ტაროა, ხო? მომწერე თქვენი შთაბეჭდილება. ხო, ესე იგი, კვირის ბოლო დღეები, ნახოთ აბა, ანუ კვირის მეორე ნახევარი, როგორ ხედავთ? პირად საკითხებში, როგორ ჩანხართ თქვენ? აქ ჩანს ტუზის მონეტები, ანუ ტუზის ვარდი, ნახეთ რა ლამაზია. ტუზის ვარდი, ეს არის დიდი სიხარული, დიდი გამარჯვება, დიდი მადლი ღვთისა. კოსმოსიდან მოდის რაღაც ძალიან ისეთი საჩუქრები, ძალიან დიდი სიხარულები, რაც გაგეხარდება თქვენ, განსაკუთრებით პირად საკითხებთან. იმიტომ რომ თვითონ ეს ტარო მეტყველებს, აი პირად საკითხებზე რა, სიყვარულზე, რომანტიზმზე, ორი ადამიანის ურთიერთობაზე, სასიყვარულო ურთიერთობაზე. ხო ხვდებით, ნახეთ როგორი ფერია და როგორია. აი ქალების სიყვარულზე რა. აბა ვნახოთ ერთი თქვენი გრძნობები, თქვენი გული როგორი გრძნობით არის სავსე. თქვენი გული როგორი გრძნობებით არის სავსე, ვნახოთ. ბედნიერების გრძნობებით შემოკარგო. თქვენ ბედნიერება გელოდებათ. დიდი ბედნიერება, დიდი გამართლება. აი როგორც კიდევ, აი ორი კამათელი ხო ამოვიდა, აი რაღაც ნარძე რო გავაგორებთ ხოლმე და დუშაში რო ამოდის, ხო? ეს ხო იშვიათი შემთხვევა. აი ესეთი რაღაცა ბედნიერების პერსპექტივა ჩანს თქვენთვის. და მოდით ვნახოთ ეს რასთან არის დაკავშირებული. ეს ბედნიერება რასთან არის დაკავშირებული, ვნახოთ. რასთან არის დაკავშირებული? აჰა, ეს არის ეხლაბე კვერთხები, ხო, რაინდის კვერთხებთან. უბრალოდ კვერთხების რაინდთან. აი შეყვარებულ მამაკაცთან არის დაკავშირებული, აი ეს თქვენი გამართლება, ნახეთ. შეყვარებულ მამაკაცთან, კვერთხების რაინდი. კვერთხები არის ტაროში ცეცხლოვანი ნიშანი, ძალიან სწრაფი, სწრაფად მომავალი თქვენს ბედის ხაზზე და ასე შემდეგ. ეს არის ბედნიერება, მომავალი ბედნიერება. დიდი სისწრაფით. და როგორი გაგრძელება ექნება ახლა ამ ყველაფერს, ნახოთ. როგორი გაგრძელება ექნება ამ ყველაფერს?
როგორ გაგრძელება იქნება გადასარევი ჩემო მეგობრებო, ესე იგი, მე არ ვიცი, დღეს და გუშინ სასწაული არ განები ამოდის. ბედნიერების ცვენა. ბედნიერი ვარსკვლავთ ცვენა უფრო სწორად. ოჯახის შექმნა, დიდი ბედნიერება. ფუძე, ფუძის შექმნა, ფუძის. აქ ჩანს ნახეთ უძრავი ქონება და წითელი კარები, რომელიც გაიხსნება და ეს არის ახალის დასაწყისი, ხო? ახალი რაღაცა ბედნიერების ზღურბლზე ნაბიჯის შედგმა, ბედნიერების ზღურბლზე. და ვნახოთ აბა სამყარო როგორ უყურებს ამ თქვენს ბედნიერებას, როგორ უყურებს, როგორ აფასებს სამყაროს, რამდენად უხარია ეს თქვენი ბედნიერება. და ამოვიდა ესეთი წითელი ალმები, ეს არის საზეიმო არკანები. ამას უყურეთ, ხახნო, საქორწინო ბეჭედი, აი. არა, არ ვიცი, ვიღაცა ვინც მიყურებს ახლა, ხო, აი დღე-დღეზე თუ არა და აი რამდენიმე კვირაში გაირკვევა თქვენი ბედნიერების ამბები. ისეთი კარტები ამოვიდა. ეს რაინდიც რო გამოჩნდა, სად არის? აი ეს რაინდი. სიყვარულის გული, სავსე სიყვარულით. ხედავთ, რები ამოგივიდათ, ნახეთ რა კარტები ამოვიდა. რა ლამაზი ტაროა რა. მომწერეთ რა თქვენი შთაბეჭდილება გამეხარდება. მოგეწონათ თუ არა ეს დასტა. ხო, მოკლედ აი ესეთი პროგრამა ამოვიდა თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის. ეს არის გარდაუვალი ეს ბედნიერება. შემოკარგებ, თქვენ თვითონაც მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მე სადაგება ეს, გესმით? აი ვისაც დაალაგებული აქვს ურთიერთობა, ვინც აშკარად გრძნობს პარტნიორისგან სიყვარულს, აი მისია ეს ინფორმაცია. ხო ხვდებით, მისია ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. აი ესე გამოიყურება ეს პროგრამა. ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყოს თქვენთან მიმართებაში. ღმერთმა ინებოს. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ მომისმინეთ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად გაიზიარეთ ეს შესანიშნავი ინფორმაცია. და ე ასრულებულიყოს თქვენთან დაკავშირებით. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, გამოხატეთ თქვენი, რა ვიცი, მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეული თქვენი მოწონება, თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ და იქვე მოხდება ტაროს გაშლა ონლაინ რეჟიმში. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გააფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დამშვიდებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.